20 საათიანი ეთერში საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, რატომ გაათავისუფლეს ბაღების დირექტორები, გვაქვს თუ არა საქმე პოლიტიკურ პროცესთან და რა კავშირი აქვს ბაღების დირექტორების სამსახურიდან დათხოვნას მომავალ არჩევნებთან? ბაღების თემა პოლიტიკური ძალების დაპირისპირების საკითხად იქცა. ამ საკითხის გარშემო ხმაური არ წყდება. საკრებულოს დღევანდელი სვლომაც მწვავე განცხადებებისა და ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა. სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ან არსებული კომისიების ფარგლებში, მათ შორის სარევიზიო კომისიის ასეთ უფლებამოსილების გამოყენებით, აქ მოხდეს განხილვა შიდა აუდიტის მიმდინარეობის პროცესის, სავარაუდო დარღვევების ის დაფიქსირებასაც აპირებს მერიის სამსახური, მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ შექმნას თვითონ კანონიერი საფუძველი ბაღების დირექტორების გათავისუფლებისთვის. აი ამ საკითხების განხილვა საბიუჯეტო ხარჯებთან დაკავშირებით არის შენიშნები მიცემული იმ ადამიანებზე, ვინც საფუძვლად მოხდა, ვისი უსაფუძვლო განთავისუფლებას მოხდა და ეს არგუმენტები ჩვენ არ გვაქვს. საკრებულო ვერ დარჩება ამ პროცესების მიღმა. საკრებულოს ყავს საფინანსო საბიუჯეტო კომისია, რომელ კომისიაში უნდა გამოეთხოვოთ აღნიშნული დოკუმენტაცია, მოხდეს განხილვა ამ დოკუმენტაციის, რა დარღვევების გამო იქნნენ ეს ადამიანები განთავისუფლებული, იყო თუ არა ეს დარღვევები. თქვენ შესაძლებლად გამოვიკლიოთ, რას აკეთებდით, რა საქმიანობდით და ერთი წუთით რა თქვენ შეცდომებს მიხედეთ, რა თქვენ შეცდომებს მიხედეთ, კიდევ ერთხელ გავთხილებ და დღევანდელი ხელისუფლების დროს რასაც დიახ სწორად მოიქცა სააგენტო, როდესაც გაათავისუფლა ეს ადამიანები. მიჯნებით ყველა იმ მეთოდს, რაც თავიზოზე თქვენ დაუკვირდეთ თბილისში ბაღებთან მიმართებაში. მიჯნებით, რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენ თხოვნას მერის წარმომადგენელთან, მერის მოადგილეთა თხოვნას, რომ მაქსიმალურად საჯარო და მაქსიმალურად ღია გახადოს აღნიშნული პროცესი. რამდენიმე კვირაა ბაღების დირექტორების საკითხი ხმაურიანი დაპირისპირების მიზეზია. ბაღების დირექტორების გათავისუფლების თემა პარლამენტშიც უნდა განხილულიყო, მაგრამ თბილისის მერის წარმომადგენლების ხდომაზე არ მივიდნენ. დღეს დედაქალაქის მერმა მიზეზი განმარტა. დაწყვეტილებები, რაც მიიღო ბაღების სააგენტომ, ეფუძნებოდა აუდიტის დასკვნას და სააგენტო მიმოქმედა თბილისის მერის მიერ დამტკიცებული იმ წესდების საფუძველზე, რაც მისი საქმიანობის უმთავრესი საფუძველია. ამდენად გათავისუფლებები იყო აბსოლუტურად კანონიერი, თუ ვინმე ეჭვეპარება განთავისუფლებების და მიღებული გადაწყვეტილებების კანონიერებაში, მათ შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს. პარლამენტის თემაზე ბაღების თემას დეპუტატები დღეს შეეხნენ როგორც სხვა კონტექსტში. პარლამენტში ასაკის მიხედვით ჯგუფების დაკომპლექტების თემას განიხილავდა, რასაც ეკა ბესელიასა და რესპუბლიკელ ნოდარ ებანაიძეს შორის დაპირისპირება მოხდა. კაცრავად უყვირიხად. ო, გაუგებარი ლოგიკაა ჩემთვის, რასაც ლაპარაკობთ. გაუგებარია კი, იმიტომ რომ 2 წლის და 4 წლის ბავშვი ერთად ჯობია თუ 2 წლის და 2 წლის ბავშვი ერთად? უკაცრავად. ის რა, ხელებს ნუ იშვერთ ბატონოდან, მაგიდან ნუ ყვირიხართ. თუ გინდათ გამობძანდეთ და დაასაბუთეთ თქვენი ლოგიკა, რომელიც მე ვერ გავიგე და ნუ ყვირიხართ. მაგიდან ხელებს ნუ მიშვერთ. და ხელებს ნუ მიშვერთ, მაგიდან თქო გითხარით.
ხო რაღაცა დღეს მეტის მეტად გაცხარებული ბრძანდები და ამ რეფორმას ახლა არის მე თქვენ პირველად. ხო, აბა დაიწყდარეთ ახლა ნერვები და ხელების სათანადო მიმართულებით მიმართეთ. ბაცრავად, ხალბატონო ეკა, თუ შეიძლება კანონზე ისაუბრეთ და ბატონო. ხო, კარგით არა რა, გააკონტროლეთ თავი ახლა ძალიან გთხო რა. პოლიცია თუ გაღიზიანდა, ფესელი რატო გაღიზიანდება ეს ჩვენი საქმეა. მე დავში კონკრეტული საკითხი, ანუ თვილი შეუგნებ ერთ დაწესებულებას, რომ აღარ უნდა იმუშაო 4 წლის მერე და უნდა ადგე და ბავშვები გააყოთ. ამუშო ჩემი მე მაქვს მათი წერილი, სადაც ისინი მიხსნიან, რომ ეს არის პედაგოგიკა, ასეთი ბაღი არის, თქვა, ამერიკაში არის, ნიუ-იორკშიც არის, ვაშინგტონშიც არის, ევროპაშიც სისტემაა, თან სოფლიოში და ამგან უნდა გაჩვეულებ, თქვა, ასეთი დაწესებულებას, რომ ეს მეთოდიკა, კი ბატონო, ნიანგარიშოთ უნდა მიჩნეოს უნდა კვლევათ, კვლევა უნდა იყოს. მე ესე გითხო დავში იუნისეფსაც თვითონ. და ამოჭურებ გასახლებულ მასთან დაკავშირებით ვერ მივიღე. ბატონო, ეგა მითხარ რომ გადმოგიგზავნითო იმას, რომ იუნისეფის კვლევას, იუნისეფს თვითონ შევხვდი ორჯერ ამ საკითხთან დაკავშირებით და ამ დოკუმენტის გადმოგზავნა ნამდვილად ამჭირდება. ეს იყო გაუგებრობა. მართლა გულწრფელად ცუდად მესმოდა ბატონო დარი რაც ამბობდა, მაგრამ როცა გავიგე მე ჩავთვალე რომ არისო ეს მისაღები შენიშნა და ამავე დროს ასე ჩანდა რომ ცოტა გაზედმეტად გაცხარებული და ჩემთვის არაბუნებრივად ესეთი გაბრაზებული ჟესტიკულაციით საუბრობდა. ამიტომაც იყო ჩემ მხრიდან ესე ვთქვა ცუცხიანი რეაქცია. მგონია რომ უკვე ყველაფერი ამოწურულია, იმიტომ რომ ეხა მოვიდა ცოტა ხნის წინ ამიხსნა. მოიბოდიშა და მე ბუნები ძალიან მიმტევებელი ვარ, ასე რომ უკვე წანა დამავიწყდა. ბაღების თემა იქნება დღეს რუიანის პირველი ბლოკის თავი თემა, ალბათ ამას უკვე მიხვდით ჩვენი მიმოხილვიდან. სევდე ოგრეხელიძე, საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნინო ბურძენიძე, თბილისის ბაღების მართვის სააგენტოს დირექტორის მოადგილე. გამარჯობა ქალბატონებო, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონ სევდია, პროცესი რომელიც მიდის, თქვენი შეფასებით არის პოლიტიზირებული პროცესი. რა გაძლევთ ამის საფუძველს? ბაღების სააგენტო ამბობს, რომ ეს არის ხარისხის გაუმჯობესებისთვის, ეს არის პროცესი, რომელიც შეულებრივი სამუშაო პროცესია, რაღაც შედეგებს რომელიც იძლევა. შეგიძლიათ აი არგუმენტირებულად გვითხრათ, რატომ გაქვთ ასეთი ეჭვი? რამდენიმე დღე ეს პროცესი მიმდინარეობს და საკმაოდ მაღალ ტემპერატურაზის ფონზე. რა შეიძლება იმას რომ პროცესი პოლიტიზირებული არის თუ არ არის, თვით ამ ადამიანებიდან, დირექტორებიდან, გათავისუფლებული მოადგილეებიდან და მშობლებიდან, რომელსაც მე შევხვდი, მე ხა დირექტორებს არ შევხვდი, მაგრამ ესე მოხდა რომ ჩვენ ისინი რომ მათ საშვი დაუშვი ჩვენთან მოდიოდნენ, რესპუბლიკელებს აღმოჩნდა რომ კონდათ განხილვა და იქ შევიდნენ. ესე მე მათ არ შევხვდი, მაგრამ მშობლების მხრიდან არის ეს რწმენა და ეს შეფასება, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი, რომ მათ ბავშვები სადაც სწავლობენ იმ საბავშვო ბაღების დირექტორებისა და მოადგილეების მასობრივი გადაყენება ხდება წინა საარჩევნოდ მოედნის მოსუფთავების მიზნით, რათა დასაქმდნენ ქართული ოცნების აქტივისტები, თუმცა მათ შორისაც არიან ისეთები, რომლებიც მათი მომხრეები არიან, მაგრამ მათ არ იციანეთ ყოფა ამის შესახებ. და ეს რომ მნიშვნელობა აქვს დასაქმებული ადამიანები ამ დროს ვის მიმართ არიან ლოიალური, გუშინ თუ გუშინწინელი მეჭიაურის განცხადებიდან ძალიან კარგად ჩანდა. რესპუბლიკელები ალბათ გავლენ პარლამენტში, იმიტომ რომ მათ იმდენი ხალხი დაასაქმეს ამ პერიოდში უკვე საჯარო სტრუქტურებში, რომ არ გაუჭირდებათ რომ გამოიყენონ ეს რესურსიო. ეს რომ ესეა, რომ ეს რესურსი ყოველთვის გამოყენებადია, მითუმეტეს იქ სადაც საარჩევნო ოლქები იხსნება და უბნები იხსნება, ბუნებრივია. რაც შეეხება იმას, რომ პროცესი პოლიტიკური არის ხელისუფლების მხრიდან, ეს ერთია, მაგრამ პოლიტიზირება ხდება სრულიად არაპოლიტიზირებული საზოგადოების, მათ შორის ბაღების დირექტორების, რომლებიც თავის დროზე კონკურსით არიან მოსული და გარწმუნებ გათავისუფლებულიდან და გასათავისუფლებელიდან, რომელსაც აპირებს ახლა სააგენტო რომ წმენ და გააგრძელოს თუ ამ პროცესებს ხელი არ შეუშალა საზოგადოებამ, ძალიან ბევრი სწორედ ისეთია, რომელიც საერთოდ არა პოლიტიკურად და ჩვენი მომხრე ნამდვილად არ არის და პირდაპირ აფიქსირებენ ამას, მაგრამ თავისთავად ხედავ რომ გახდებიან თუ ესეთ გარეკავენ მათ მშობლებს. რაც შეეხება მშობლების დარდი არის რა, ეს არის ძალიან კვალიფიციური ხალხი, ეს დირექტორები, ეს მოადგილეები ყოველდღე
ხვდებოდნენ ამ ბავშვებს ბაღში მისვლის დროს, უყვავებდნენ, იცნობდნენ თითოეულ მათგანს, ეს ადამიანები, ეს მშობლები და დღეს მითხრეს, რომ 400 ხელმოწერა შემოვიდა საკრებულოში, იმის გამო, რომ არ ხვდება მათ არავინ. რახან ჩვენ ხვდებით, გამოდის, რომ ჩვენი მობილიზებულია და მე რომ ორ დღეში 400 ადამიანის მობილიზება შემეძლოს, ძალიან ბედნიერი ვიქნები პოლიტიკურად. და ამათ უნდათ შეხვედრა და ვერ ხვდებიან ამ ადამიანებს, უფლებამოსილ პირებს. და მათი მოთხოვნა არის ის, რომ ჩვენ ვართ კმაყოფილი ამ ესე იგი მუშაობით, ჩვენ ბავშვების მდგომარეობით, აი დირექტორებით სააღზრდელო პროცესით, იმიტომ რომ იქ ყובה და ეს კიდე სხვა ცალკე საკითხი არის და არ გსურს რომ ეს გახდეს პოლიტიკური რაღაცა ბურთაობის საგანი. გამოდის რომ ქვენი მომხრეები არ არიან ბაღების ზოგი არის, ალბათ ზოგი არ არის, მაგრამ ქართულ ოცნებას სურს დარწმუნდეს რომ მოიყვანოს ისეთი ადამიანები, რომელიც ნამდვილად მისი მომხრეები. და არჩევნების დროს უბრალოდ ასეთ განმარტებას აძლევენ თვითონ ეს ადამიანები. ქალბატონინო, საკმაოდ მძიმე ბრალდება გამოდის. უკაცრავად ერთ რამეს დავძენ აქვე, რომ ქალბატონი ნინო ვერ გაცემს იმ საკითხებს, იმ პოლიტიკაზე პასუხს, არ არის ეს მისი კომპეტენცია, შეიძლება შესანიშნავი მუშაკია, მაგრამ სხვა რამე ეხება. მე აქ ველოდი, რომ დღეს იქნებოდა შესაბამისად ჩემი სტატუსის და საკრებულოს წევრი. ასე რომ ქალბატონი ნინოს პასუხებს მეც ვერ მივიღებ და ვერც ვენდობი და თქვენ თუ მიიღებთ ტიბატონი. ქალბატონი ნინოს პასუხები საინტერესო იქიდან გამომდინარე, რომ მან ალბათ იცის ეს არის თუ არა ეს პოლიტიკური პროცესი, იმიტომ რომ უშუალო შეხება აქვს და გათავისუფლებული არიან ბაღის დირექტორები და ამაზე პასუხისგებელი არის თქვენი სამსახური. მოგესალმებით, ცოტა შორიდან დავიწყებ. ნამდვილად ვართ პასუხისგებელი ბაღებში და სააგენტოში მიმდინარე პროცესებზე და აბსოლუტურად ყველა პროცესის სიღრმისეულად მესმის. დავიწყებ იმით ცოტა შორიდან, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 2014 წელს, როდესაც ჩვენ დავინიშნეთ ბაღების მართვის სააგენტოში, თავისთავად მეორე დღესვე ჩვენთან გამოცხადდა 2007 წელს გათავისუფლებულ დირექტორთა მთელი არმია. სიმართლე გითხრათ, სამსახური შესვლა ძივს მოვახერხე ამ ადამიანთა რიცხვს, ამ ადამიანების რიცხვთა სიმრავლე იმდენად დიდი იყო. ითხოვდნენ აღდგენას. გულწრფელად კი, ანუ ისინი უთარაგრძნობდნენ თავენ თან კოლეგებს, რომლებიც ამ პროცესებს არც მეტი არც ნაკლები შეეწირა. და უმეტესობამ წლები გაატარა სამართლიანობასთან აღდგენის ბრძოლაში. სააგენტო რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ვერ ჩაერეოდა ვერანაირად და ბუნებრივია სასამართლო გადაწყვეტილებას მივენდეთ ისევ და ისევ. აქედან გამომდინარე მოკლედ მესმის, ანუ ის პოლიტიკური პროცესი, რაზეც ქალბატონი 2007 წელს გათავისუფლებული ბაღების დირექტორი მასიურად შევახსენე. მასიურად ეს იყო ასეულობით ადამიანი ყოველგვარი განმარტებებისა და თქვენ გულის ძარდებით, არა? არა, არასოდეს ასისოს ქაღალდი რაღაც ხდაედო საფუძვლად. ჩვენ გავეცანით ამ საკითხს. მოიგეს ამ ადამიანებმა პროცესები. 2000 პირველი ინსტანცია რამდენადაც ვიცი წააგეს, მაგრამ 2010 წელს მათ მოიგეს სასამართლო პროცესი და ანუ სრულიად უდანაშაულოდ გათავისუფლდა. შეგეძლიათ აი თქვენ ლაპარაკობთ უგულავას პერიოდზე, ხო? საფუძვლებს გეკითხები. თქვენ ხო იურიდიულ საფუძვლებს სავარაუდოდ 2007 წელს უგულავას მერობის პერიოდზე ლაპარაკობთ ახლა თქვენ. შეგეძლიათ გითხრათ განსხვავება იმ გათავისუფლებებსა და ამ გათავისუფლებებს? იმდენად მჭიდრო თანამშრომლობა გქონდა ჩვენ ამ დირექტორებთანაც, ახალ დირექტორებთანაც და ზოგადად იმ დირექტორებთან რომლებიც ათეულობით წელი ამ სისტემაში იმყოფებიან, სიმართლე გითხრათ, მათი პოლიტიკური ორიენტაციის გარკვევით დაკავებული არც მე და არც სააგენტოს არც ერთი თანამშრომელი არასოდეს ყოფილა. კითხვაც არავის არ ახსოვს ჩვენგან, ანუ დაგვესვას კითხვა თუ რა პოლიტიკური ორიენტაციის იქნებოდნენ ეს ადამიანები და ეს იქნებოდა რა თქმა უნდა ძალიან დიდი შეცდომა და შეურაცხყოფა ამ ადამიანებს. ამ გულავამ რატო გაუშვა ბაღების დირექტორები? იქნებ ეს მოტივაცია რა იყო? სააგენტო როდის დაარსდა თქვენ? 2012 წელს დაარსდა ქალბატონ სერბია სააგენტო. მანამდე ის იყო მერიის განკარგულებაში, ხოლო მანამდე კიდევ გამგეობებს ანუ საფუძვლები მაინტერესებს, თუ იცით რა თუ საფუძვლებია, მე მართლა გულწრფელად გეკითხებით. კონკურსის გამოცხადება ხომ არ იყო საფუძველი? რეორგანიზაციის მომენტში იქნებოდა კონკურსის გამოცხადება საფუძველი ნაწილისთვის და ნაწილისთვის დარჩებოდა იგივე პირობები. აქ უბრალოდ იმაში ყველამ გაიარა. არა, იცით ძალიან ბევრი. არა, მე ძალიან კარგად ვიცი მათი განმარტებებიდან გამომდინარე, თორემ სასამართლო პროცესებზე მეც არ დავყვები ამ ადამიანებს, მაგრამ ნაწილს რატო შეეხო ეს რეორგანიზაცია და ნაწილი რატო დარჩა სამსახურებში და იმავე ამას რატო შეეხო ამ ადამიანების ვაკანტური თანამდებობები, ამაზე პასუხი. თქვენ თქვით რომ აი მაშინ, არა, თქვენ თქვით რომ მაშინ
წინ სამსახურში შესვლაც კი გაგიჭირდათ, როცა და იმდენად დიდი იყო ძალა. მე მაინტერესებს, ახლა გათავისუფლებული ადამიანების ნაცვლად ამ თანამდებობებზე ის ადამიანები ინიშნებიან, რომლებიც მაშინ მოვიდნენ თქვენთან. არა, პროცესი ერთმანეთთან არ არის და გათავისუფლების არა შორიდან დაიწყე, იმიტომ რომ თქვენ ძანით რომ პოლიტიკურ თანგაჟირებული ბრძანებულ ხართ მე არ ვიცოდი. Ну, ეს თქვენი შეფასება, თქვენი სუბიექტური შეფასება და მე თქვენი ჩემი პოზიცია, ჩემი პოზიცია აბსოლუტურად ვიყო სამართლიანი და ვიყო ყოველთვის ბაღების ინტერესებიდან გამომდინარე. ანუ მაგათავენთი ადვოკატი და დეტალურად ალბათ შეგიძლიათ. კი, მაინტერესებს, მაგრამ ახლა ხომ გათავისუფლდება დირექტორები? არავითარი კავშირი არ აქვს. დასკვნები აბსოლუტურად სხვადასხვა. ანუ მესმის, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც სამსახურთან დააქვთნენ, ინიშნებიან თუ არა ახლა ამ გათავისუფლებული დირექტორების ადგილზე? შემდეგაც გამოცხადება ვაკანტურად გათავისუფლებული დირექტორების თანდეობები, ყველა მსურველ შეუძლია კვალიფიკაციის და განათლების შესაბამისად შემოიტანოს ამ განცხადება. ნიშნავთ. ჩვენ კონკურსი ქონდა, ჩვენ კონკურსი არა, ამის იურიდიული საფუძველი არსებობს. ჩვენი წესდება და საფუძველი თქვენ და კონკურსი იგივე დარჩა, სწორედ ეს საფუძველი ჩარჩა წესდებაში, ახალ წესდებაში იგივე რაც 2012 წელს დაიწერა წესდებამ. შეიძლება მინიმალური ცვლილება განიცადა. აგიხსნით როგორ ხდება, ვიცი რომ ძალიან აინტერესებს. გასხვებით 2007-ს. დიახ, სადაც მოხდა ნაწილობრივი კონკურსი. 2007 წელს იყო კონკურსი თუ არ იყო კონკურსი? ქალთან შედეობს რომ იყო და ამავე იყო და ყველა შეეხო და ბუნებრივია ნაწილი დარჩა პოზიციაზე გაიარა ნაწილმა ეს კონკურსი ვერ გაიარა ეს მე მათ ადვოკატად ნამდვილად ამ შემთხვევაში არ გამოვდგები მათ უფრო არგუმენტი რა პერიოდია რატომ ფიქრობთ რომ შესაძლოა ის მაშინ იყო პოლიტიზირებული ეს არჩევნების წინა პერიოდია როცა 2008-ს მოდგება საპრეზიდენტო არჩევნების წინ მოხდა ესემთ რომ ეს წინა საარჩევნოდ მოხდა თუმცა ის ადამიანები ვინც არიან გათავისუფლებული ამნიშნით სწორედ ამაზე საუბრობენ ძალიან ნიშანდობლივი არის რაც მოვისმინეთ პატრიცემულო წამყვანებო, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც უნდა იყოს და მუშაობდეს თავის ფუნქციებს ასრულებდეს აბსოლუტურად დამოუკიდებლად პოლიტიკისგან, აბსოლუტურად პოლიტიკიზირებული პასუხი გაქვცა, მას ეს როგორც ჩანს აქვს მიცემული დავალება და ალბათ შესაბამის დავალებებით ათხმზღონელობს, იმიტომ რომ ეს ქართული ოცნების პარტიული მეინსტრიმი არის, რომ ყოველთვის აი თქვენ რომ ზანგებს ჩაგრავდით, ადრე ისინი საბჭოთა კავშირი ეუბნებოდა ამერიკელებს, თქვენ რომ ზანგებს ჩაგრავთ, თქვენ რომ 37 წელს დახვრიდეთ ხალხი, აი თქვენ რომ ზანგებს ჩაგრავთ. ესე იგი, აქ ლაპარაკია იმაზე, რომ 2007 წელს რაღაცა სმენია, ქალბატონ მოადგილეს, რომ რაღაც მოხდა უთხრეს თულმე კარებში, მაგრამ არის ის რა, არის ის რა იურიდიული საფუძვლები იყო, არის ის რომ კონკურსი ჩატარდა და კონკურსის საფუძველზე იყო, დღევანდელ პროცესებთან ამას რა კავშირი აქვს, მოდით ვთქვათ. ესე იგი, ერთით-ერთი უნდა იყოს, ახლა ამათ უნდა ათავისუფლონ უკანონოდ ბაღის, თუ ჩვენ კიდეც გავათავისუფლეთ, ვთქვა საფუძვლად, რა თქმა უნდა ეს ასე არ უნდა იყოს. სწორედ ამის გამო დღეს მე მინდა მაყურებელს უთხრათ, რომ არ იყოს ეს ქვების სროლა პოლიტიკური და მე ნამდვილად არ ვაპირებდი ახლა ბაღების აგენტოს მოადგილე არ არის ის ადამიანი, რომელსაც მე უნდა ველაპარაკებოდე. არ ვაპირებდი ამ საკითხზე საუბარს, მაგრამ აი ახლა მაყურებლისთვის მინდა ვთქვა, სწორედ იმიტომ რომ პოლიტიკური ქვის სროლა არ იყოს, დღეს ჩვენ შევთავაზეთ საკრებულოს სხდომა ქონდა და შემადგენლობას, რომ შევქმნათ რეგლამენტის შესაბამისად სამუშაო ჯგუფი. სამუშაო ჯგუფი რეგლამენტის შესაბამისად იქნება პარიტეტულ საწყისებს და ყველა პოლიტიკური ძალიდან შესაბამისად, ანუ უმრავლესობას კვლავ უმრავლესობა ეყოლება სამუშაო ჯგუფში, შეუძლია დამოუკიდებელ დეპუტატად შემოსთავინაიდან. ელისაშვილმაც განაცხადა დღეს, რომ ინტერესი აქვს ამ საკითხის მიმართ. რათა შევისწავლოთ ეს საკითხი, სამუშაო ჯგუფი იქნება მაქსიმუმ 3 თვით. რატომ? იმიტომ რომ ამ საკითხის შესწავლა არ შეიძლება იმ დონეზე, რომ აი მარტო კულტურის განათლების კომისია მაგალითად ქალბატონი თათადადის ამ დებატებში ხოლმე და მას თავისი ერთი მიმართულება აქვს, ის იწყებს იმით, რომ ჩვენ თურმე 47 ბაღი გაგვიყიდია, რაც სრული სიცრუეა, მაგრამ ის მაინც იმეორებს გამოდმებით ამას. ეხლა ის აქ არ არის, მე მას როგორ შემიძლია ვედაო. შემდეგ იწყება იმაზე, რომ რა გააკეთეს მათ, რა გააკეთეს. ერთია კარგია, თუ რამე წინ წაიწედა, უნდა წაწეულიყო, თუმცა აქვე დავძენ, რომ ჩვენ გვიდებს დასკვნა USAID-ის დაკვეთით გაკეთებული აქვს, დაფინანსებული არის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ და ჯგუფი, რომელსაც შეადგენს დავით ნარმანია, თემურ თორდინავა, შოთა მურღულია და კიდევ ორი ადამიანი, დადებითად აფასებენ იმ რეფორმას ბაღებისას, რომელიც ჩვენ დროს ჩატარდა და წინ გადადგმული ნაბიჯია განსაკუთრებით საღზდელო კუთხით. რაც შეეხება იმ საკითხებს, რომელიც ეხლა არის სადაო ბაღის დირექტორებთან და მათ მოადგილეებთან, აქ ადგილი აქვს ისეთ სტანდარტულ მიდგომას ყველას მიმართ, ჯერ თავაზობენ, ელაპარაკება ბატონი თორდინავა
მიჩინავა, რომ უნდა წახვიდეთ ისინ თუ არ წერენ განცხადებას შემდეგ მოულოდნელად იქ შედის აუდიტი ან მონიტორინგის სამსახური. სამსაუბრის შემდეგ შედის. დიახ, ამ საუბრის შემდეგ. ამ ტენდენციის სახე აქვს. ბოლო საბჭოში 27 დირექტორია გათავისუფლებული. მაგრამ ეხლა ჩვენს ვაზებს საუბრობთ, დიახ, და მოადგილეებიც, იმიტომ რომ ეს მოადგილეებს თავაზობენ მნედ გადავიდეს. ახლა მათ გასაჭირებელი აქვს სასამართლოში ეს საქმეები და ათავისუფლებენ მათ შორის საოცარია ის, რომ ათავისუფლებენ ერთ ადამიანს, რომელიც არ იყო სამსახურში, იმიტომ რომ ოჯახის წევრის დაკრძალვა ჰქონდა. ამ საფუძვლით ვიღაცას, იმიტომ რომ ერთი გოგრა იყო ზედმეტი, ვიღაცას ერთი ტაფა თევზი დაეწვა. რა თქმა უნდა, ყურადღება ძალიან დიდია საჭირო ბავშვებთან კვების კუთხით, მაგრამ მიზეზები, რომელიც იქ არის, მაგალითად ერთ ბაბაღმა ეკონომია გააკეთა და ეკონომიის ხარჯზე არც პრემია აიღო თავისთვის, არც დანამდე, არამედ დაამატა ბავშვთა კვებას. ეხლა ეს ცალკე საკითხია, რა გააკეთეს კარგი, ამათ რა არა. პირველი დღიდან განა თქვას ქალბატონმა ნინომ, არ ვედაებით ჩვენ, რომ ეს კვების მენიუ არის ძალიან ცუდი, მაგრამ ჩვენ ახლა ამაზე არ ვსაუბრობთ. იცით რა ვთქვი? გასა თქოს ჩვენ საუბრობთ იმაზე, ჩვენ ამბობთ რომ წმენდა, ჩვენ ამბობთ წმენდა, თორემ ის რომ იქ ნაკლიანი, იქ რომ ის რაღაცა შეიძლება გაკეთდა, ამაზე არ არის ლაპარაკი. კი, ბატონო, ნიოს ეღირება. მე მინდა რომ სამუშაო ჯგუფმა ამ წინადადებით შევედით და ჩვენ მოგვეჩვენა რომ ყოველ შემთხვევაში ზეპირსიტყვიერად არ გამოითქვა ამის წინააღმდეგ არაფერი, რომ შიგ დავილაპარაკოთ ეს აქტები, რომელიც აუდიტმა შეადგინა და აუდიტის სამსახურს ისე ურჩევდი, აქ რომ ჯდარ იყო საგრებულოს წევრი და ვკითხავდი მას, რატომ არ დაინტერესებულა ასფალტისა და ინფრასტრუქტურის და სხვა სამუშაოებზე მილიონობით ლარი რომ იკარგება, ვის ჯიბეში მიდის, ამას რომ არ იკლებს აუდიტის სამსახურს? ორი ლარის საკითხს იკლებს. გასაგებია, ჩვენ გვაქვს რეკლამა ის დრო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და ქალბატონ ნინო უპასუხებს თავის არგუმენტებს გვეთვის. დროებით.